saying that it feels right. Takže mám velmi rád vleky na dres, čo jen s nitrom, Roblox, ale kde tam vykapcela arca a rapper tam až. Ano, dres s nitrom vypovedať, sa mnou ať skan schojbe, vydám svoje tep šoris. Ano, ech a rapper programa sa ni YouTube, šiame sa nima še bolo, da Google da, ano, svoje tep sú kore, pravda? Ano, chora, gram schojbe, onda vypovedať, aj, ano, spiluje svoje tepa, som ta zjari. Ak, rajš, ich nehme aus ganz rüber gerade ganz rüber. Kai, ja, ja, bitte. Ach, rubeli. Gerade sag ich ja, den Panjeris kam auch gerade. Gabi, geh kurz, ja, gerade 4 Zahliari, Akari. Semtel, Kai, ist mir Gabi, geht er mehr. Ikibe. Aha. Kider, tira, kola, setia. Ne vatsam, cita mi da sam ušok, aj, an, makra, ali gan shojeba. U koji pove, aj, jak, rogor shedavac, aj, uri gan shojeba, aka. Moj zrak, bi uri gan shojeba, onda bi povao. Im da rak, bi uri bi pove za lijen. Pirver rikši, აი აქ ზარს რო შეხედავთ ამ დაგზემოთ ის არა რაღაცა მაგრამ რგოლი ამას აქ მეორე როგორც ხედავთ აი აქ პრობლემი გადაბმულია აქ არ არის ანუ ზუსტად ყოველს არ ვიპოვი ხარ დავიწყე ფრაიმაზე აი და მესამე აქ ყვითელი არია ესეთი აქ წითელი ანუ ხო და კიდე რა არის აქ არ ვიცი აი ეს შემდეგი არის სპანჯბობი და აი ამაზე რა დილი მგონი არაფერია. აი აქ თეთრი აქ და ანუ აქ სხვა ფერია. იესენ ვარდისფერი თქვა არის, იესენ ვარდისფერი რაღაცა რა. აი ეს არის ყველაზე ადვილი რო შეამჩნიე. შემდეგი რა არის? ეს არა. ეს არის. აუ ეს სერია ვის აქ დანახია რაღაც ანუ წყალში რო იპოვა რაღაც ბურთი რაღაცა. მაგას არ უყურებ, მაგრამ ადრე ვიპოვე რა. რაღაც ბურთი იპოვა წყალში და ხტუნავს ახლა და ამას სკვიდვერტი ქვია ხო ამას კი მაგას უშიშნებს კარგი ვიპოვე უკვე ორი ანუ პირველი ის არის რომ აი ესა აქ არის აქეთ იყურება სკვიდვერტისკენ და აი ამ სურათში პირიქით საპრესპო ხარის კიდე ის ვიპოვე რომ ანუ ამას აქ რაღაცა ის აქ რა ქვია თასფუნდ რაღაცა ანუ თოკი რა შეიკრას და აი აქ არა აქ ეგეც ერთი აქ 1 2 3 5 1 2 3 4 5 არის სწორია. კიდე რომ არის განსხვავება? არ მგონია. თუ იპოვეთ ამაზე ან სხვა განსხვავება თუ იპოვეთ აცება დაწერეთ კომენტარებში. კაი, მეტი ვერ ვიპოვე. შემდეგი რა არის? ეს რა არის? აქ განსხვავება. აუ აქ უკვე შემოხაზული არის. აი ანუ აქ პირი გაღებული აქ აქ ეს არა აქ ხო შემოხაზული არა უკვე აქ რა არის მე შედა ვეჭერ გამოვიდა ვაფშე აა ყველა გამიხსნა არ ეს ყველა უკან დავაბრუნოთ და აი ეხა აი ეს აქ რა არის პირველი ამას ერთი ფეხი აკლია მეტი არის მეორე აქ შავი არის და ანუ აქ არ არის შავი არ ყავისფერია კიდე აქ რა არის ეზებოთ აი აქ მესამე ფეხი აქ აქ მარტო ორი ფეხი აქ ამ რაღაცას ხო აი კიდე ერთი ამას აი ესე აქ რაღაც სხვა ფერი და აქ არ აქვს თუ აქ და ესე ფარება არ ვიცი მგონი არ აქვს აი ახლა აქ უც დავაკვირდეთ აი აქ იმიტომ რომ მგონი ამას ეს იქნება რავი აი კიდე ერთი პოღოთ ხუთზე არა აი ეს აქ არ არის. როგორც ხედავთ? კიდე რა არის? აუ ძალიან ძნელებია თურმე. აქ როგორც ხედავთ, ანუ აი ესეთი პატარა რაღაცა აქ არ არის. თუ არ არის შეიძლება ეს ფაროს. აქ არ შეიძლება. ფაროს კაი გადავიდა ჩემდენგზე. შემდეგი არის ამახსოვს პატარა ვიყავი, ანუ
אני חסור בטרה. אתה ראה תיסור מגרם חורה. אנו בפטרה רואי, אוי, אני רוצה להגיד חולי מגדה. אנו הגיסה, אוו, עוד רק הוא יעזר רגע. רואו, אני רואה, גוצה בירו, אני רואה בירו אריאנה. גאי, תו גוצה בטור, אני רואה סקוי ירה. גאי, אנו. בירו אליה עצמו מוכתתו על שיארי ישרו אגינה רע כמו קובילי די יק אה, כמו קובילי. חויס בירו עוד. אנחנו לא פעמס, אנו, ארמק. מלמדנה נחידה, אנו, תזה בירו בולי. כדרר, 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 כדרר. כדי שאני רואה איזה כה, איזהתי, אני רצה, קראו לי הקררי דקרי. אהו איך אתו, אמא קרמית אפשר ירצה, אוי, אמא סרו קורבתי, קרמית אפסקי, אנו קרמית אפסקי, אמא תק. אמא קדל סרו קורבתי, איז דווין אחי, אמא סקודי, אמא סרק. חו, איז סופר אל דווין אחי, אגב אותו קצר, תקוי. אנו אקס איזה תלווה שלי ארי הקט, דה אקי דה ארי אנו איזה קונדה איקוס איזה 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 אק מגרם. אנו קורט רגור ארי, אק הקליהווה שלי דה אקי דה איזה תלווה איקוס. ארגי דה אנו חומתם גוני ארי אקה אקי דה אקרא ארי קי דה ארי איזה רגעת פאצ'י יבי איזה עזירו ארי מוטפים דן, רמי מוטפים מידן תו ארי. מגרם אנו חורה נחות יסץ. היי, פירולי, את שבת כוי עלי על הפרי, ג'ר פרי, איי, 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 פאווי, פירולי, שבת כוי עלי על הפרי, כוי עסה, רו, אייק, צועני ילדה, כבר דיספרי, דה, איי, מרי, שבת כוי, רו, אייק, רוגול סחדה, אותנו, הכר עלי, עשה דבר דיספרי, שרו לידה, אגרתי, סעלי, ועד דיספרי, גאות הזה, כדי הקרם שלי, ואי, אוסמן גרם, ארו, צינה, חווי, חווי, חבי חורן הרה, חבי הרה, כבר תארי. ואני שם את הרבי הרה. גאי, איזה כדי ספנג'ו בידה עד שאין דבר. איזה נגדה דרה הרה, מותנו מגוני. גאי, אירו אלי רד שעד כבר. איך אמרת להיות קורי על הפירי מגרם? איי איי איי! פירו על ידה מנחה איי איסה. אנו אג אורי... מה מסרה קוי אוהב שבן ביקטור נסרה רצה? מורתי תורה רצה רע. בן ביקטור נסרה את המשר הרצה. אג אני אורי דה, אקי דה ארצי אני מרתו. אג אוהב לביקר גיה, אג מי כזה חורה, כאן שרו זה המערה. כאן שרו בלי הרה. גאי, איי אק איסי צי נסדק. כברה זה מולי התורה צקויה. מתי אני אמיגה, איי איי איי, אג איזה סקאמיקה ארי, סקאמיקה קויה כשלא תורה קויה. סקאמיקה כשלא, אנו, אג, איסקאמי ארי, אני אמסורת שם, אגב אמסורת שער ארי, תוק אידי אנו מת, ג'רו פרסר פאולוב, תו, אני זכות נאחת, אנו החמועות שינת, עושה בתאז, אז גם נרפשים תורו, מג'רו רפאלי ורוטו, מזה בחלב סתם הקולטת. אה, נחיל לבי, שוב לבי, יוצא כתובה, שחי בי, שחי בי, שחי בי. כל מטר הפיר ירה. חו, מטר הפיר ירה. קאי, יש נחית עשרה, יש נחית. אז מתי סנחות, אבל ג'רי, ארה מתי סנחו, ארה קוינדה. עוד איכוס. גאי מדי יש נחות הכלב עם זה, גאי עמוס צמא בטרה לתום חס ארגבות סטפ ארו דווה ג'רו סל חס גאו דווה יוטיוב ש אז ארגוינדה גאי ענו פירו אלי איסר ארי איסר ארי אי קורט ארי סוריה איי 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 אוי ענו איסה ענו אקרה חס כמה צאו לי ארי איסה תידה הכר ארי וחס אורנמנטיה חוק אידה ענו תמידה בדיגית חוטר ארי סטאו נחם פרילי דבר תורא אוי, מוס חוקי נפס, איך הבאו לרצת דווי נחה. מרי שרי לו... אייק. אוי, איזה דווי נחה, אק, זה רק צרתי לבי, אק, סמי. דק, אק. מרי, אק, רוגורס חיידת, איזה דירה רצה, וורדיס ודיה, קורטן, אק, אק. כידה... כידה חו... אני מרצה איזה... חו, כידה, אנו, אייק, איזה רק צעק.
ხელის მოსაკიდან თო კი ხარ აქ. კიდე მგონი, არა მგონი, არა სწორია. ანუ აქ წითელი აქ ამას და ამ სურათში არა წითელი, ან კიდე შეიძლება კიდე ეს უშლის. შეიძლება ეს უშლის, არ ვიცი. შეიძლება. კაი, მოდი გადავიდეთ შემდეგზე, რომელიც არის ეს ან ისეთია. ეს იყოს ეს. ეს რა მოთხოვნიდან არის, არ მახსოვს. თითქოს მახსოვს, წავე ხარ უყურებ ფილმებს, აღარ უყურებ რატომ კაც და არ მახსოვს კარგად. ის რა. ამიკი მოსი მგონი, თუ არა. შეიძლება. კაი, ნახოთ რა არის. ანუ პირველი რაც შევატყვი არის აქ. ამას უკანა ეს რაღაც ნაკერი აქ და აი ამ სურათში არ აქ. კიდე შევატყვი რომ აი 120 იყო მგონი. აქ თავის იმას რანკესე. ეს რა აქ, ანუ აქ რაღაცა აქ მიფმული და აი აქ არ აქ. კუძე. ეს რაღაცა აქ ა, ანუ აქ ამ სურათში აქ, ამ სურათში არ აქ. კიდე აი ეს რაღაცა ამ სურათში არის და ამ სურათში არ არის. კაი, შემდეგი. შემდეგი ის არის აქ იმაზე. სათვალეზე რაღაცა არის ყვითელი ნაჭერისავით აქ არ არის. კიდე აქ რაღაც წერილი, ანუ რაღაც ფურცელი არის ჩადებული, აქ არ არის. კიდე რამას შევატყობ და წერთ კომენტებში. აი, აქ ეს ხაზია რაღაცა ხელთათვანებზე, აქ არა აქ. კიდე რა არის? კაი, მე წერაფერს არ ვატყობ. რა არის კიდე? ანუ მე წერაფერი. ეს გონი იგივე ვუთ მეორე მხარეს. ეს რუსულაცა. აი აი აი, ესეც. ესეც მიკი მაუსიდან ათორცები. კაი, ანუ აქ როგორ ხართ არის? ორი ეს მარშმელოვარი, ხო? კი, მარშმელოვარი. აქ არის ორი მარშმელო. ანუ ზეფირს არ ვიტყვი, რატომ ხარ არ ვიძახი ზეფირს მარშმელოს ვიტყვი. აქ ორი მარშმელოვარი და აქ ანუ სამი. კაი, აქ კიდე ქუძე როგორ ხართ აქ რაღაც ლურჯი აქ შემოხვეული, რაღაც ლენტა. აქ არა აქ. კიდე რა. კიდე აქ. რაღაცა ვარდის მე აგონი კევაუდოს. ნუ ფიში და აქ არა. კიდე აი, აქ ციგზე რაღაც გვირგვინისავით ხატია მგონი და ამას არ ხატია. აი, კიდე ხან შევამჩნიე წამს, რომ აი აქ არაფერი არ წერია და ამ სურათზე აქ აწერია. კიდე შევამჩნიე, რომ ეს ღილი აქ არის და აქ არ არის. ანუ რაღაცას შევატყობ იმასო დავაკვირდები, იმის გვერდზე არის ხოლმე რაღაც ახალი და ანუ ხორა. ახალს ახალს ამჩნიე. კენ მეტი არაფერი. აი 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 არის. აქ რაღაცა სხვანაირი ფერი ერთ რაღაც აწერია მგონი და აქ არა. კაი, შემდეგი რა არის? კაი, ეს აი ყველაზე ადვილი. აქ ზემოთ რაღაცა ცხვირზე, რაღაცა დაახტა ცხვირზე და აქ არა. კიდე წინ საფარი უკეთია ამას და აი ამას არ უკეთია. კიდე კონი მორჩა. ამაზე ძილი რამე არის? ხომ ეს არაფერი არა. არაფერი არა, ნახოთ. კარგი, აი ეს აა თვალები ამიჭრა. მიკი მაუსი არის ესეც. კაი, ანუ აქ საჩუქარი დევს და აქ არ დევს. აქ საჩუქარი სხვა ფერი არის და აქ არა. კაი, აქ ორივე ერთებულია, აქ ერთი. აი მაგას რო შევხედე მე და ვინახე რომ აქ ის არის, ანუ აქ საათი არის და ისრები აქ საათს და აქ არა აქ. კიდე რა დავინახე, კიდე ის დავინახე რომ ანუ ჯერჯერობით რაფერი დავინახე. სხვა, მაგრამ ეხა ნახოთ.
იდე თუ არის რამე. ა, ხალი ჩააც სხვადასხვა ფერი. აი, კიდე აქ რაღაცა რგოლი აქვს შარვალზე და აქ არა აქ. ა, კიდე აი აქ მწვანე აქვს რაღაცა უკან ბორცი რო აქვს რა. მკუდებს. სანტას კუდებს და აქ თეთრი აქვს. აი, მოდი გადავიდე ჩემთექს. გონი კიდე არის ამე, მაგრამ აი, აი, ვიპოვე, ვიპოვე. აქ არო იმას ნაკუია. სანტელს აქ სახელური აი აქ როგორც ხედავთ და იმას არა აქ. კიდე რამე არის, კაი, თუნც არის არი მაინც უნდა ხა გადავიდე შემდეგ, ამიტომ ხო, კაი, შემდეგ რა არის აქ? ეს რა არის? კაი, პირველი ის რომ აქ რაღაც სმაილიკი ახატია და აქ სხვა რაღაცა ნიშანი. კიდე ის რომ აქ საათისრები აქ ახარა აქ. კიდე ზემოთ აქ ერთი პეპელა აზის თურად სამგული პეპელა არის და აი აქ ორი. ხო, კიდე შარფი და ის გონი სხვადასხვა ფერია, მაგრამ მე სულაც შეგრეი თუ ანუ ეხა ჩანს ეგრე, არ ვიცი. კიდე აქ როგორც ხედავთ აი ამაზე სხვა ფერი არის, ანუ სხვა ფერი კი არა, ფერი არა განსხვავებული, განსხვავებული ფერი აქ არა აქ. ანუ აქ არის რაღაცა უცნაური არის, რაღაცა თითქოს გაბზარულიო. არ, ანუ შესაკრავი არის რა და აქ არა აქ ეგეთი ნახატული, აქ რაღაცა თითქოს გამტრეულიო, მაგრამ ანუ ხო რა, აქ არა აქ. კიდე ის დავინახე, რომ აი აქ როგორც ხავთ ჯიბეზე არაფერი აქვს და აი აქ აქ. კიდე რამე არის? კი არის, აქ თოქს ორი საკადმაწეული. აქ ერთი. კიდე ის დავინახე, რომ აი აქ წერა ქვიროდევს, იმის გვერდზე როდევს ბარი. როგორც აი აქ ბართან არის წერა ქვის ის ნაწილი გამოწეული და აქეთ კიდე არა ამოჭრილია. ხო, მეტი მგონი არაფერია, არ ვიცი, ანუ მგონი არაფერია. აი, ოუთი გადავიდე შემდეგზე. შემდეგი იყოს აი ეს. კაი, აქ რა არის? ანუ აქ დოგროა წერია, ხო? ამ სურათში აქ თათი არა აქვს, ანუ თათი არა აქვს დახატული. აქ კიდე აქ კიდე ზემოთ ეგ რაღაც პატარა სახლისავით რო არის, ანუ შეიძლება საკვამურია, მაგრამ არ მგონია. საკვამური ქვია ხო იმას, არ მგონი. რატო დავბენი ესე? ანუ აქ რაღაც არის ჯერასავით და აქ არ არის. კიდე რა. კიდე აქ ერთი სოკოა, აქ ორი. კიდე ბურთი არის აქ სხვადასხვა ფერი. კიდე აქ ორი ყვავილი არის, აქ ერთი. კიდე რა. კიდე აი კიდე ის არის რა ფანჯარაზე აქ რაღაც ესე ჯურისავით აქ. აქ არა აქ, აქ მარტო ერთი ხაზი აქ გასმული. შემდეგი კიდე აქ რა არის? ორი მაგარი რაღაცა. ეს კონი არა მგონია შესაძლოა 1 2 3. ანუ 1 2 3 4 1 2 3 4. ხო, ანუ აქ ესეთი პატარა ბალახისავითაა და აი აქეთ არ არის. აი აქ არ არის, როგორც ხედავთ, ანუ უყურეთ, აქ არის 1 5 და აქ არის 6, ამიტომ ანუ აქ არ არის რა. კაი, და ანუ ხო? არჩა. შეიძლება ხა კიდე რამე. კაი, ანუ ხა, მოდი გადავიდე შემდეგზე, თუ კიდე რამე არის და თქვენ შეატყვეთ, აუცილებლად ცოტა კომენტარებში. აი აქ აქ რა არის? ეს ცოტა ძნელი იქნება, მგონი. აი აქ თითქოს სახეები არის განსხვავებულიო, მაგრამ ეგ არ ამგონია რომ ეს იყოს. კიდე აი ამის სახე და აი ამის სახე განსხვავებულია, კიდე აი ამის სახე არის განსხვავებული. კიდე აქ ანუ დაწერილია, აქ არის წითელი ანთებული რა ხალხის, ანუ
გადასასვლელზე არის წითელი, ზოგი ნიშანი არის წითელი ანთებული. ზოგი ნიშანი წითლად ანთებული და აქ არის წვანეთ. კიდე აქ წერტილები არის ფარდაზე და აქ ხაზები. კიდე აი ამას სხვადასხვა სახე აქვს მგონი. კიდე აქ ბაჭი არის და აქ დათვი. კიდე ამას ქუდი, ანუ სწორად აფარია და ამას უკუღმათ უგვერდულად ეს კარგად არ ჩანს. კიდე ამათ გონი ფეხსაცმელები აქვს სხვადასხვა ფერი. კიდე აქ კატას გამოყვებული თავი აქვს, არა აქა რამდენიმე განსხვავება. კიდე ამას ათვალე უკეთია, ამას არა, ამას ათვალე უკეთია, ამას არა. კიდე აქ თითქოს სხვადასხვა სახეებია, მაგრამ მეგონი უბრალოდ დახატული არის. კიდე აქ ამას რა ქვია, ამას რა ქვია ვაფშე, აი შეშარვარია მაგას რა გვერდზე, აქ არის, აქ არ არის. კიდე რა, კიდე რა შევატყობ, აბა კიდე რა მე არის, არ მგონია. კი არის, აქ თეთრი არის, აქ ცისფერი, თუ მწვანე, თუ ცისფერი, მწვანე მგონი. ანუ ორივეს გავს, ორივეს გავს, უფრო მწვანე. კიდე რა, აი აქ ანტენა უფრო გრძელი და სწორია, აქ უფრო მოკლე და გადმოხრილი. უბა, ოპა, ოპა, შევცვალე ადოღაც ნახატი. კიდე რა არის, მგონი აღარაფერია. კიდე ამათ ცო შეხედავთ, ყურები აქვს სხვანაირი, მაგრამ მგონი უბრალოდ თვითონ ნახატი არის ცოლად გაკეთებული. უი ეს თქვი პარკები რა სხვანაირი აქვს, მგონი არა, ანუ აქ არის ოთკუთხედი, აქ მოხრილი, მოხრილი კერმა, უფრო მრგვალი თუ რაღაცა არის რა, ეს რა არის. კაი, აქ უკვე დავიღალე. აქ პირველიაც დავინახე, ის არის რომ აქ რა, ანუ თოქს ბოლოში აქ ბაბთა აქ და აქ კიდე რგოლი. კიდე ალას ერთი ისაკლია. აქ წერია რამდენი განსხვავება უნდა ვიპოვო. კაი, ანუ ერთი, ორი, სამი, აქ სხვადასხვა საათები არის. ოთხი, აქ პროპელერი არ აქვს. ხუთი, აქ ლაქა სხვანაირად აქვს. ხუთი ვიპოვეთ. ექვსი, აქ რაღაც ანუ წერტილები აქვს. შვიდი, როგორია, შვიდი ის არის რომ ანუ აქ როგორც ხედავთ არის ჩამოკიდებული და არა აქვს ეს რაღაცა. კიდე რა არის აქ განსხვავება? შვიდი გვაქვს, სამი დაგვრჩა. ხო, აქ არის ჩოლები მანქანა და აქ ჩიპი არის თუ რაღაცა. აი ამას შეხედე ის დავინახე რომ აი ამას უკეთია, ანუ სახე რა წერია, აქ არ უკეთია. კიდე რა, კიდე გონი ერთი ღილია კლია, მაგრამ გონი აქაც ეგრე, ამიტომ აი ეს რა არის ხო, ეს მეროა ხო? არა არა კაცო, თოკი კი მეროა მგონი, ან მეცხრე არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, შეიძლება დაჯიმიათია, მაგრამ არ მგონია. ხა კატას დავაკვირდეთ. კარგი მგონი, კატას არაფერი არ ჭირს. კონი. კაი მანქანა.
Boah, man kann das hier. Burzi! Როგორც ხედავთ, აქ არის ტრიტანო აქია სამისფერი არის აქ ლურჯი. აი ეს როგორ ვერ შევატყვე? ყველაზე ადვილი მგონი ეს იყო და ვერ შევატყვე. მგონი ვიპოვეთ 10. ანუ ახლა ახლიდან 1 2 3 4 5 6 7 8 9 აიწამე 1 2 3 4 5 6 7 8 9 და მეათე ვიპოვე ახლა. აი ამ წამს ვიპოვე მეათე. მეათე ახლა გეტყვით რა არის? მეათე ის არის რომ აქ როგორც ხედავთ უფრო გრძელი არის საერო პუშტზე და აი აქ უფრო მოკლე არის რომ დასაჯდომი. კაი, კიდე გავაკეთოთ და ვიღალე უკვე. აუ ეს სათვალე რო არ გაიკეთე როგორ ხედავს და სათვალეს რო გაიკეთებს, უი რამდენი ბოთლი ყოფილიყო. კაი, კაი, არაფერს ასაცილო არ არის, მაგრამ Crash Royale. ამით ძალიან მივხვდები, ხო იცი? აქ უკვე გაკეთებულია. აი ეს გონი აღარ გვინდა. კარგი დრო დამთავრდეს და მე ყარე დაბლაკი იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო გაბაჭაჩემი არხი და ეს ლაიკი ოზერდეს ვიდეო მეგობრებს მე ყარე დაბლაკი და ხო კარგად